ქართველმა თავისი სარწმუნოებისათვის ჯვარცმულმა იცის პატივი სხვის სარწმუნოებისაც. ამიტომაც ჩვენს ისტორიაში არ არის მაგალითი, რომ ქართველს სურვები იყოს ოდესმე სხვისა სარწმუნოების დაჩაგვრა და დევნა. სომეხნი, ებრაელნი, თვით მაჰმადიანიც ჩვენ შორის მცხოვრებნი, ამაში ჩვენ ვერაფერს წაგვაყვედრებენ. სხვა ქვეყანაში სარწმუნოებისთვის დევნილნი და დაჩაგრულნი, აქ ჩვენში პოვლობდნენ მშვიდობის მყოფელს, სავანესა და სინდისის თავისუფლებას. სამი ღვთაებრივი საუნჯე დაგვრჩა ჩვენ მამა პაპატგან: მამული, ენა, სარწმუნოება. თუ ამათ არ ვუპატრონით, რა კაცები ვიქნებით? რა პასუხს გავცემთ შთამომავლობას? სხვისა არ ვიცით და ჩვენ კი მშობელ მამასაც არ დავუთმობდით ჩვენ მშობლიურ ენის მიწასთან გასწორებას. ესა საღმრთო რამ არის, საზოგადო საკუთრებაა, მაგას კაცი ცოდვილის ხელით არ უნდა შეეხოს. ეს ანდერძად გქონდეს ჩემგან, არასაქმეში უზნეობა, უპატიოსნება არ გაურიო. გახსოვდეს ყოველთვის, რომ ქვეყანაზეთ ქაღალდის გარდა არის კიდევ სინდისი, რომელზეც იწერება პირობა იმ სიმკვიდრით და სიმტკიცით, რომ არავითარი ძალა არ ამოშლის და არ გააუქმებს. ადამიანთა ურთიერთობა შეუძლებელია დააფუძნო უზნეობის საწყისებზე და საქმე, რომელიც ზნეობრივი პრინციპების დარღვევიდან გამომდინარეობს, არავის გამოადგება. სამუდამოდ დაიმახსოვრე, რომ მოვალეობის გარეშე უფლება არ არსებობს, ხოლო მოვალეობა ისაა, რომ პატივის ცე დაიცვა კიდეც სხვისი უფლება და არ დაარღვიო იგი. არც უწიგნურობა ვარ გადა, არც მარტო წიგნებიდან გამოხედვა. უწიგნოდ თვალთა ხედვის ის არის მოკლეა და მარტო წიგნითაც საკმაოდ გრძელი არ არის. პაწია ყმავ, ეხლა როცა პირველად მოდიხარ ქვეყანაში, შენ სტირი და შენს გარშემო კი ყველა სიხარულის ღიმილი მოსდის. იყავი ისე, რომ როცა ქვეყანას ეთხოვებოდე, ყველანი სტიროდნენ და მარტო შენ კი ღიმილი მოგვსლოდეს. ღმერთს შენთვის გონება გული მოუცია, ავარჯიშე მანამ სანამ სიცოცხლე შეგწევს. გონება გზას გაგინათებს, გული გაგითბობს. ღმერთი ძლიერია, ყველას გულში ბატონია თუ ღმა, მე ვარ თუ შენა, ღვთისგან ანთებული ცეცხლიანთია. ის ცეცხლე არ უნდა გავაქროთ, თუ გვინდა რომ პირნათლად შევეყაროთ ჩვენს გამჩენს. ის ცეცხლი მეც, შენც და სხვასაც ხანდახან იმისთანა საქმეს გვაქმნევინებს, რომ ქვეყანა საკვირვებს. რა ვუყოთ, რომ მე და შენ დღეს პატარები ვართ? ვინ იცის, ხვალბედი რომ გადატრიალდება, ვინ წინ მოექცევა და ვინ უკან? რაც შეგვეძლოს ჩვენი საუქმნად, ღმერთიც ჩვენგან იმასა თხოვლობს და კაციცაა.